ბოლო-ბოლო უკვე ჩემი სახლი მინდა, ჩემი ბინამი და ჩემი შვილები ერთად შემოვიყვანო, რომ მომავალი ქონდეს. ეს მარტო ხელა დედამ თვარისა სუხიტა შვილია. მან საქართველოს წლების წინ ომის დროს დატოვა და რუსეთში თავშეფარებულმა ახალგაზრდობა უცხო ქვეყანაში გაატარა. შემდეგ იგი იძულებით ისევ სამშობლოში დაბრუნდა და სამი მცირეწლოვანი შვილით ცხოვრება არაფრის იმედად ხელახლა დაიწყო. ასე გრძელდება მარტოხელა დედის ისტორია გაუცხოებულ სამშობლოში, როდესაც არც შემოსავალი გაქვს, არც ღამის გასათევი თავშესაფარი და არც ის ადამიანები, ვინც დაგეხმარებიან. ჩვენ მრავალშვილიანი მარტოხელა დედის ისტორიას გიყვებით. აქ ჩამოვედი თბილისში. აღმოჩნდი, ფული არ მაქვს მე. არაფერი კაპეკი არ მქონდა ჯიბეში, ესე გამომიშვეს. მე იქვე უბნეოდი, სად მიშვებ? დედა ჩემი მოქალაქე რუსეთისა, ჩემი ძმები მოქალაქეები არიან მეთქი. მე ვერ გავძლებ, არაფვინ არ მყავს იქ, აქ არც სახლი მაქვს იქა მეთქი, არც ნათესავები მეთქი. საერთოდ არავისთან არ ვარ იქ გაზდილი, რომ აი ესე ვიღაცა მეპატრონოს. აი ძალიან ვიტანჯებოდი, აი რასაც ქვია, ვერ წარმოადგენს, აი როგორ ვგძლობთ ჩემ თავს. ხოდა სადღაც დამითენდებოდა, იქ ვათენებდი ბავშვებთან. ახლა იგი სამ შვილთან ერთად დროებით სოციალურ საცხოვრისში ცხოვრობს. მისი ერთადერთი შემოსავალი სოციალური შემწეობა, რაც ოჯახის არსებობისთვისაც კი არ არის საკმარისი. 20 წლის ბიჭი მყავს, დიახ, მაგრამ არ მუშაობს. ყველა ჩემ კისერზეა. სამასლარად მე როგორ ვარჩინო ოჯახი? გადასახავდი აგერ დენის ფეჩით ავთბები. არც კარმა მაქვს. დენი მომდის ხომ 180, იმიტომ რომ ბავშვა კედელია, გიფსაკარტონი ვერ ათფობს. ამ დენის ფერსა ზამთარში გამორთავთუა საყინილი აქ და პატარა ბავშვსაც ხო უნდა გათფობა. ეხლა ღამე ჩაწვევი, აჰა, ლოგიში დღე დახმარების თხოვნით მინდა მივმართ უკვე ამდენი ხანი, წელი რამდენი წელია მე ესე ქუჩა-ქუჩა დავდე, დროებითი თავშესაფრებში დავიღალე. მინდა ჩემ შვილებს მომავალი გაუკეთო, მინდა ჩემი ბიჭი დავასაქმო, მინდა ჩემი დავდგე ფეხით, არ მინდა ეს სოციალური დახმარება. მცირეწლოვანი ბავშვები საკუთარ სახლზე ოცნებობენ. როგორც ისინი ამბობენ, მათთან მეგობრები არ მოდიან, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ერთოთახიანი ბინა ხალხმრავლობას ვერ იტევს. მე მინდა მქონდეს სახლი, ცალკე ოთახი, რომ მეგობრები მოვიყვანო ჩემ ოთახში ხოლმე. ახლა რატო ვერ გქონს? იმიტომ რომ ერთი ოთახია და სადავაჯინო ადგილი არ გვაქვს. მე ჩემი ოთახი რომ მქონდეს, მაღაზე უცნებობ. მინდა ეს სურვილი ამიხდეს. მოვაწყოთ ჩემებურად. რას გააკეთებ შენ ოთახში? დავხატავ. მრავალშვილიანმა დედამ ბინის მისაღებად განცხადება რამდენჯერმე დაწერა, თუმცა უშედეგოდ. ეს არის მათი უმთავრესი ოცნება და სამომავლო იმედი.